ქართული მენტალიტეტის ვერ გავიგე ვერაფერი. ზოგი მოვა ქალაქური დაუკარიო. რა არის ეს ქალაქური რა? სუფროლე. არ ვიცი მუსიკოსი. უკრავისთვის რომ გამოდე პახველიაზე. ხალხი ისე უყურებს რომ დამწვევს. ფული არ მაქვს, რა ვიცი. ბევრი გაღიმებული სახით ხდება. ზოგი ჩაფიქრებული გაივლის ზედაც არ შემოქმედებს, რა მუსიკა ისმის არც აინტერესებს. რასია ბაფსავიკია? ბაფსავიკია რას? პახველიაზეც გამოვალ. ქუჩაში რომელსაც არაფერი კეთებელი არ ახარ და ამხელა გრძელი წვები გაქვს, ან ორი გიგედია, ან ჭკირჯერასაც გეიგედე, ჭკირჯერასაც გეიგედე, მანეკურს გეიგედე. არა, ჩვენი გენი არ არის. Просвистела, бывала на столе, чуть поела, раскатилась по зале убитых песен. Да мне нечего терять, а мир так тесен. Дай-ка брать тебя обнять. სამ განსხვავებულ აზრს პატივი უნდა სცე საერთოდ რა. ხალხი საქართველოში არის აი ესე მრავალფეროვანი. ცოტაზე. ერთფეროვანი ხო ესე არია საქართველოში. აი, არ მრავალფეროვანი ხო ესეთი არის. ეს აბა აბა ერთფეროვნებია. დიდი ბუშტი გაუბეროთ. მივდიოდი გადასასვლელზე ხო მანქანები აჩერებდნენ, ასიგნალებდნენ. ხალხი ხო ყვიროდა, აი ამას პატრონი არ ყავს რაღაცები ისა ესა, ვაფშე გინებები ძელი ბიჭებს და ეს ერთხელ ვიჯეხი მარშრუტკაში და ვიღაც კაცი ქალი და ვიღაცები ზიან და ზრდასრული ხალხი და მე უკან ახლა ვზივარ, დამინახე ესეთ ყველა საყვარელი მიჩანდა რაღაც და საწყადი ბავშვი პატრონი არ ყავს, ნეტა სახლი არ ხო რაღაცები დაიწყეს რა ჩემზე. ჩარჩენილები არიან ძველ დროში. ხალხ და რაც გინდათ ის კეთეთ თქვენზე რეაქცია არ მაქვს, ფეხებზე ვკიდი ხართ ცო. На столе чуть поела, но скатилась по зале убитых песен. Да мне нечего терять, а мне так тесно. Дай-ка брать тебя обнять. სექსის პრობლემაა ჩვენ ქვეყანაში და ვინ უჯდენი ხო ქალი მაგრად რო უნდა ეს ჰორმონები რო მოაწובה ხო და რო ვეღარ ითმეს მოყავს ცოლი. გაერთობიან რაღაცა ბავში გაუშტება და მერე შორდებიან ერთმანეთს და ეს ბიჭი მერე მამის გარეშე ვიღაც ქურდი და მამადაღლი იზრდება, ეს გოგო ბოზდება. ეხლა მე ვფიქრობ ანიზე. ესეც ჩემზე ფიქრობს და როდესაც დავიშლებით ეს რასაც უნდა იმას აკეთებს, მე რასაც მინდა იმას ვაკეთებთ. ანუ ყველანაირი სტერეოტიპი დანგრეულია. არ მაინტერესებს სხვა რას აკეთებს და როგორ არის მიღებული და სხვა ჩვენს ურთიერთობაზე რას იფიქრებს, იდეაში ყველაფერი მკიდია რა. რატო წერ? რატო წერ და დავცინი ამ ყველაფერს? ერთი სიტყვით სიყვარული არ არსებობს ჩემო, კარგებო. დება. საერთოდ სიყვარული, რასაც ქვია, ნამდვილი სიყვარული არის ერთეულებთან და გამორჩეულია ეს და ეს არის ძალიან ცოტა გულწრფელი გზნობა და ის ადამიანი, ვისაც შეუძლია სიყვარული, ეს არის ძალიან ბედნიერი. და ვისაც არ შეუძლია სიყვარული, ის მართლა უბედურია. რეალობა ესაა სოციალური კონსენსუსი. და ვინც ამ კონსენსუსს არ ეთანხმება, ის ან საგიჟეთში ხვდება, ან მერე ცოტა ხანში ასაფლავებენ პანთეონებში და ასე შემდეგ. ხელოვნება თვითონ ექსპერიმენტების საფუძველზე შენდება, მაგის ფუნდამენტები არის ექსპერიმენტები და ექსპერიმენტი არ შეიძლება რამე დოგმაში მოექცეს, ხო, თუ დოგმა იყო, მაშინ ექსპერიმენტი რაღაც საჭიროა. აქედან გამომდინარე, თანამედროვე ხელოვნებას და ქართულ ლანდშაფტზე და თვითონ თანამედროვე ხელოვნებს აქვთ ეგ პრობლემა, რომ ექსპერიმენტის საშუალებას საზოგადოება უსპობს, იმიტომ რომ უკვე ფიზიკურ საფრთხეში არიან ეს ადამიანები. ესაა პოეზიის ვარდისფერი ქსელი. საზოგადოება ვერ ხვდება ერთს, რომ ის გახდა სიტყვა ბრბოს სინონიმი. ამიტომაც მე ვერ ვიტან საზოგადოებას, მაგრამ ჩემს საკუთარ თავზე მეტად მიყვარს ხალხი. ქალაქში, სადაც სარკეები მხოლოდ ბედნიერთა ბედნიერებას და მდიდრების სიმდიდრეს აჩვენებენ, სადაც ყველაფერი ისეთი გასაგებია, როგორც მთვარის ოდნავი განათებით ნატკენი ღამე. სადაც იცინიან ან ტირიან, ზუსტად იციან რატომ, ხოლო როცა ჩუმდებიან, მაშინ არასდროს. სადაც დილაობით მეეზოვის დიდი ცოცხით იშლება წინადღის ნაფეხურები. სადაც სიყვარული ბოზობა გონია და გაფორმებული ბოზობა სიყვარული და სადაც ეს ყველაფერი ფსიქოტროპულ სიზმრებად იქცა. ჩემი თვალი გაიჩრება შენს მზერაში და ბგერაში ვერა და ვერ გადატყდება. მე ავივლი, შენ ჩაივლი კიბე-კიბე და უცნაურ გამოხედვას ერთხელ კიდევ გადამკიდებ და მეყოფა და სახეზე დამეტყობა ისევ უშნო შე ქალწულო შე მეძავო თვალით მრუშო. როცა აღმოაჩენ, რომ ცხოვრება ტურისტული სააგენტოა, რომელიც გაგზავნის ყველგან სხვადასხვა ფასად და მომავლის სულ სხვადასხვა ვერსიას გთავაზობს, მიხვდები, რომ საკუთარ თავთან რახანია ჭადრაკს თამაშობ და ყველა პარტიას ერთდროულად იგებ და აგებ. და როგორც ნამდვილი მხატვარი, მედროვე მხატვრის გავლენით დახატულ ტილოზე უყურებ საკუთარი თავის მტრედებით გამოხატულ გადაფრენას ძველი სახლების სახურავებზე, თავს საკენკს უყრი შენივე ხელი და უსირცხულოდ იწყებ აკენკვას. გამოფხიზლდით!